დღევანდელ ვიდეოში მაქვს 20 მილიონი დოლარი და 12 საათი 20 მილიონის დასახარჯად. ჯანდაბა ჯეტია ონლაინში არ მაქვს საერთოდ არაფერი. არც სახლი, არც მანქანა, არც იახტა. ვინაიდან უსახლკარო ვარ და სახლი არ მაქვს, მინდა რომ ვიყიდო სახლი. გადავხედოთ რა შემოთავაზებები გვაქვს ინტერნეტში. 800,000 დოლარი მშვენიერია ჩემანია თან 10 მანქანა ეტევა შიგნით. მოდი ვიყიდოთ. როდესაც სახლის დათვალიერებას მოვრჩებით, მანქანაც უნდა ვიყიდო აუცილებლად. მართალია ეს პრიუსი ძალიან სწრაფია, თუმცა ისეთი სტრაფია არა, როგორი მანქანების ყიდვასაც ვაპირებ. არხის გამოწერა არ დაგავიწყეთ, მალე ავიდეთ 40,000 გამომწერზე და ვიდეოს დაალაიქე, იმიტომ რომ თუ 500 ლაიქს მოგგოვებს ეს ვიდეო, შემდეგი ეპიზოდი საოცრად გამოვა. მოვედით ჩვენ სახლში, ხო არ გადაობ გარედან, ნახეთ რა მხელა ბიჭო. პრიუსი შეგვიძლია შევაკენოთ როგორც სტანდარტულმა ადამიანმა გარაჟში. ანუ გარაჟიც კი ნახეთ რა მხელა აქვს ამ სახლს. 10 მანქანა ეტევა სხვათა შორის. ეს სახუმარო ამბავი არ არის, ძმაო. ჯანდაბა, კორპუსი აქ ლიფტი მქონდა, აქ ლიფტი არ არის. როგორ უნდა შევიდე სახში? ჩემი მინის ნომერია 3615. თუ დაგჭირდება ჩემთან მოსვლა, მისამართი იცით, ჯიგრებო. ნახეთ რა მხელა სახლია, ხო არ გადაო ბიჭო. ამდენი ხნის განმავლობაში ყოველთვის აპარტამენტი მქონდა სახლად, ანუ ესე კერძო სახლი არ მიყიდი არასოდეს. ანუ ვაირვუჩია, ყველაფერს თავი დავანებოთ და ძალიან მაგრად არის მოწყობილი. ანუ რაღაც ხედით, ასე თუ ისე ნორმალური გვაქვს ქალაქზე, ნუ მიუხედავად იმისა, რომ ერთსართულიანი სახლი არის, მაინც საკმაოდ კარგად გამოიყურება. აა, ჩემი ღვინო, ძმო, ბროკოლისტვენი ხომ მაგ? ანუ ბროკოლისტვენი მქონდა ჩემთან კორპუსში დახარა მაგ? აა, ვისკი მაგ, მშვენიერი ვისკი მომწონს, მაგრამ მაინც ბროკოლისტვენს ვეძებ მე. ბროკოლისტვენი მინდა აუცილებლად. Yes, there we go, man. ჩემი ბროკოლისტვენი თო. ამის გარეშე იმენა ვერ ცოცხლობ. არ არსებობს. სახლი ორსართულიანია, ბიჭო, ქვემოთაც შეიძლება ჩასვლა. დე, მენ. ანუ აქ რაღაცა ჩანჩქერივით ჩამოდის, რომელიც ძალიან მაგად გამოიყურება, პროსტა არ მასველებს ვაფშე. აი, ბიჭო, რამდენი სართულია, ხო არ გადაო? ქვემოთ კიდე ერთი სართულია. კაი, მანამდე ეს სასართული დავათვალიეროთ, მაინტერესებს აქ რა ხდება. ოკეი, საძინებელი სართულია, როგორც ჩანს, ანუ სულ საძინებელია, ანუ მთელი ერთი სართული საძინებელია. ამი, what the hell, მენ. აქ გამოსაცვლელი გვაქვს, რაღაცა აქ სავარაუდოდ ვანა და ეგეთი რაღაცა. მაგარია, ხო არ გადაო? აი, აპარტამენტში ესეთი ვანა არ მქონდა, ძმაო, ნახეთ როგორი მოხოდილი არის აქაურობა. აქ შემიძლია შევიდე ვიბანაო, მაგრამ ეხა არ მოპირებ. საძინებელი, რომელზეც შემიძლია წამოვკოტრიალდე, ორკაციანი საძინებელი მაქვს, ძმაო, თუ მოინდომებთ, მესამედ დაეტევა და ქვედა სართულიც ნახოთ, იმიტომ რომ მაინტერესებს უკვემოთ რა შეიძლება რო კიდე იყოს. აქ რაღაცა მაჩვის ტყავია გაკრული და აქ არის ლესტერის ოფისი, სადაც რაღაც ჰეისტებს გეგმავთ, როგორ ჩანს. ესე იგი ლესტერს კიდე ცალკე სართული აქვს გამოყოფილი. That's cool, man. რა თქმა უნდა, გვინდა მანქანა იმისათვის, რომ გადავადგილდეთ ჩვენი 20 მილიონის დასახარჯად. რომელი მანქანა ვიყიდო? ეს გროტი იტალი GTO საკმაოდ ძვირადღირებულს გავს და ნუ არის კიდეც 2 მილიონი ნახევარი ღირს თითქმის. მოდით ვიყიდოთ. თან ბოლოს და ბოლოს ფერარია. მილიონერის მანქანაც გავს. რა თქმა უნდა, წითელი, ეხა ფერარიზე წითელის გარდა სხვა ფერი როგორ უნდა დააღენო? ხუბრობა ხუბრობაში 3 მილიონზე მეტი დავხარჯე. მაგრამ ყველაფერი ჯერ კიდევ წინ არის. რა ას მისიგნალებ, ბიჭო, 20 მილიონი მაქვს ხელზე, გადაგჭყილტავ, გადაგივლი, შენაგავო. ვოი, ვოი. ვაიმე. ოკეი, აკეთ გადამჭყლიტა. ჩვენი ფერარი იტალი GTO უკვე არის ადგილზე, ძალიან მაგად გამოიყურება და ნამდვილი მილიონერის მანქანას გავს. შემდეგი მინდა რომ შევიძინო კაზინოს აპარტამენტი, იმიტომ რომ ნუ მილიონერის ადგინახიათ, ერთი კაზინოს აპარტამენტი რო არ ეგდოს. აუ, პენტჰაუსი ხო არ გადაობ, ნახე რა ხის ბიჭო. აი 3,700,000 ხის საბაზისო პენტჰაუსი. აი what the hell, ვე. ანუ ყველაფერს ვამატებ. ვაფშე ყველაფერი უნდა ქონდეს ჩემს კაზინოს და 6,400,000 ჯდება, ხო არ გადაობ ბიჭო. რა ფერებში მოვაწყოთ? აა, შავი და თეთრი, ძმაო, ეს კადრა სინძახი. აა, პეტერნებით კიდე ემატება რამე? ხარაშო, ხარაშო. მე მგონი ეს 149,000 ყველაზე კარგი არის. კაზინოს აპარტამენტში გადავიხადე ზუსტად 6,000,000. ვაიმე, რა ძვირია ღმერთო ცხოვრება. ეს არის ჩვენი კაზინო. ნუ კაზინო ჩვენი არ არის, ერთ-ერთი აპარტამენტი ფლოპ მე აქ, პენტჰაუს. აქ თუ არ შედები გარაჟიც უნდა იყოს, რომელშიც მანქანის შეყენება შემიძლია. რა? ანუ 6 მილიონი ნახევარი გადავიხადე პენტჰაუსში და ესენი კაზინოს გარაშში არ მიშვებენ? დეგენერატები ხო არ ახალ? ახლა ვიმყოფებით ლოს სანტოსის ყველაზე დიდ კაზინოში და ამ კაზინოში მეუფლობ პენტჰაუსს. ბატონმა მენეჯერმა მითხრა რომ ამ ლიფტის მეშვეობით შევიძლია ავიდე ჩემს პენტჰაუსში. ნახეთ რა მაგარი პენტჰაუსი მაგ ხალხო. ესეც ჩვენი ახალი პენტჰაუსი ღმერთო, ჩემო რა მხელა არის. ანუ ხედი ვაფშე საოცარი არის აქედან მიუხედავად იმისა რომ არც ეს პენტჰაუსი მაღალი არ არის. ანუ მზის შასვლა შეხედე, ზუსტად ეს არის რა შეუძლია იყიდოს 6 მილიონმა დოლარმა. ანუ შეგვიძლია გავიაროთ, დავათვალიეროთ. ვნახოთ სიტუაცია რა ხდება, როგორ ხდება, არის იყიდო, არის შესაძლებელი, ნუ მეტის აღარაფრის ყიდვა აღარ არის შესაძლებელი ამ პენტჰაუსში, იმიტომ რომ 6 მილიონი ნახევარი დავხარჯე ყველაზე გამგრეიდებულ პენტჰაუსში. ანუ წარმოიდგინეთ, იმდენად დიდი თანხა გადავიხადე, რომ კაციც კი მოყვა ჩემ
ჩემ პენტჰაუსს, რომლის ერთადერთი ფუნქცია არის, რომ კარტი დაგვირიგოს. What the hell, man? აი, აკეთებ ხარეს. მე მგონი საბაზანოს თემა გვაქვს რამე ეგეთი. ბიჩო, ბიჩო, ეს მარტო საბაზანოა. ოპა! ორი კაცი მოყოლილა. ეს ის არის პარიკმახერია ჩემი. დალაკი. რა ქვია ხა? სტილისტი. სტილისტია ჩემი. ანუ ჩემი პირადი ჯაკუზი მაგ ბიჭო პენტჰაუსში. აბი, that's cool, man. That's cool. აკეთებ ხარეს, გადმოვიდეთ, რეები ხვდება. აქ პატარა მინი კაზინო მაქვს ჩემ პენტჰაუსში. ხვაზე ხარ? აქ ბარმენი კუი ერთი ქალიც მოყოლილა მშვენიერი. ანუ 6 მილიონი დახეროთ, 3 ადამიანი ვიყიდე. ერთი შამპანიური დამისხი რა, დაიკო გენაცვალე. ბლუტერ დე შემპეინ დაიმონდ. 150000 დოლარი ღირს ბიჭო? რატო ღირს ეგეთი ძვირი? რატო არა ძმაო, რა 10 მილიონი დოლარი კიდე დამჭახელს გადავიხავთ 150000. ვაიმე რა ხელა რაღაცა მოიღო ჩემი. იმენა დამბაჭა მოიღო ჩემი. დავაი ძმაო, დავაი. 10 მილიონი დაგჭა კიდე დასახარჯი. ესე იგი პროსტა გავხსნათ იმისთვის. აა, აღარ გაიხსნა ეს უპატრონო. ეს გავხსნათ იმისთვის, რა ქვია, აღსანიშნათ, რომ მოიცა იმ ქალს შევასხათ. აღარ მორჩა ხო არ მეღადა. დალევა შემიძლია, ანუ სულ უგად მოყარე, ოე, დეგენერატო. შენ შემოგევილ. რაში გადავიხადე 150000 დოლარი. ვაი, მე დამიტრიალა. ვაა, აკეთ პატარა მიტინგის ოთახიც გვაქვს. ბიჭო, აქ შემიძლია ჩამოჯდე ჩემს თიმთან ერთად და გავისაუბრო მომავალ საკითხებზე, მაგალითად როგორ ვიშოვოთ 20 მილიონი დოლარი, მას შემდეგ და სრულად გავიყლიფები. აქ რა ჯანდაბა არის, პატარა ოთახი რა საკეთებს? აა, ეს იმენა ჩემი ოფისია. ხოაზე ხარ? ანუ აქ იმენა ჩემ საქმეებს ვაკეთებ რა. უი, აქ ჩემი კომპიუტერი მაქვს და მოდი ერთი იახტაც ვიყიდოთ, რატომაც არა. დიახ, მზად ვარ რომ ამ თამაში ვიყიდო ყველაზე ძვირად ღირებული ნივთი. ჩადივართ travel and transport-ში და გადავდივართ doctis.com-ზე და ეს არის იახტა, რომლის ფასიც იწყება 6 მილიონი დოლარიდან და დავარქვათ subscribe to ბარტო. გამოიწეთ მართლა არხია და გავიწყდეთ. და იახტა ჯდება 9,170,000 დოლარი. By fucking now, man. არ ამჯერა. იახტა ვიყიდე. რამდენი დავჭა ფული? სულ რაღაც მილიონი დავჭა ფული, ანუ მეტი არა. რა ჯანდაბაა. გასასვლელი საიდან არის? ხო არ გადავობ, იმ ხელა რაღაცა არა დავიკარგე. არა ძმაო, ესე მეორე კრუგზე მივდივარ. ა მაიცა აქ secret card-ები გაიღო, მე მგონი აქ არის? ანუ არა. თურმე ჩემს პენტჰაუსში კერძო კინო თეატრის მქონია, ამი what the hell. ფიშო გასასვლელი საჯანდაბაშია, ჩქვი და არ გადაბიყვანო ეხა. Yes. There we go. დიახ, ქალბატონებო და ბატონებო, აი ის დიდი რაღაცა ზღვაშიო დგას არის ჩემი იახტა. მზად ვართ რომ გადავხდეთ. გაიხარე ჯიგარო. აბა კარგად. რა. არა, გთხოვ არა. ამინ. I'm a professional man. მოდეთ იახტაზე, 7 დაშვების შემდეგ მინდა გაგასწოთ ჩემი იახტა. უზარმაზარი იახტა გვაქვს, აი უზარმაზარი იახტა. მოდით, ნუ ქვემოდან დავიწყოთ თური, იმიტომ რომ ნუ წესი და რიგი დაქედა უნდა ამოსულიყავი, მაგრამ მე ხო არანორმალური ვარ. Subscribe to Barto UK. ნუ ქართულ დროშა არისო სამწუხაროდ, თორე უეჭველი ქართულ დროშას დავახატებდი. პივეიში აქ ხვდებით უზარმაზარ ჯაკურს, რომ აი იმენა უზარმაზარი ჯაკუზია. 10 კაცი ეტევა შიგნით. აქ შემიძლია ჩამოჯდე, რა ვიცი, სიგარეტი მოწიო, ოღონდ სიგარეტს არ ვეწე. შემიძლია ყავა დავლიო, ნებისმიერ რაიმე გავაკეთო, რაც მომინდება. თლიანად გვაქვს ვარდისფერი განათებები იახტაზე და ვფიქრობ, რომ ძალიან მაგრად უხდება. თქვენი აზრით დაწერეთ კომენტარებში, თქვენ როგორ ფიქრობთ, ანუ რამდენად კარგი იყო ვარდისფერი განათებების დაყენება. სპეც შეკვეთით დამზადებული ვერტალიოტი, რომელიც მოყვა იახტას, ნუ ბოლდაბოლს უნდა მოყოლო და იმიტომ რომ 10 მილიონი გადავიხადე. და კაპიტანი დგას, რომელსაც შემიძლია რომ რაღაცა ბრძანებები მივცე და სხვადასხვა ადგილებში წავა, რა თქმა უნდა. ეს კი უზარმაზარი მაპია, სადაც შეგვიძლია ავიჩიოთ თუ რომელ ადგილას წავა ჩვენი იახტა. ანუ კაპიტანს მართავ ჩათვალეთ. ეს კი არის უკვე გეიმის ლაუნჯი, ასე ვთქვათ, ადგილი სადაც შეგიძლიათ შეხვიდეთ და ისინოთ ასე და ასე შემდეგ. მოდით გადავხედოთ ამ ყველაფერსაც. გვაქვს საკმაოდ ბევრი ოთახები, ანუ ბევრი ადამიანი არის განკუთვნილი ეს ბაზუკა რატო გდია ჩემი ახლა ეს წარმოდგენა არ მაქვს, მაგრამ ავიღოთ. პატარა MacBook-ი დევს იქ, ლეპტოპი არა, MacBook-ი არ არის, აშკარა სხვა ლეპტოპია, მაგრამ დაიგიდეთ, MacBook-ი იყოს. უზარმაზარი საწოლი, რომელსაც 4 ბალიში აქვს, ესე იგი 4 ადამიანი ეტევაზე. არ ვიცი 4 ადამიანმა რატო უნდა დაიძინოს ერთად, მაგრამ ოკეი. აქ პატარა აბაზანა, კმილის ჩოთკი, ანუ პროსტა შეხედეთ ნახეთ როგორი კმილი ჯაგრისი მაქვს. აქ გვაქვს მეორე ოთახი, რომელიც სხვადასხვა გაერთიანებული არის. აქ არის დიდი ოთახი საძინებელი და ოფისი არის მიბმული, როგორც ხედავთ ეს გვერდზე პატარა არა, პრინციპში უკვე დიდი ოფისი არის და აქაც ისევ სააბაზანო უნდა დაგხვდეს. ეს აბაზანები მგონი იგივეა ყველგან, თუ არ ვცდები. ბოლო არის მესამე ოთახი, რომელიც თითქმის იგივე უნდა იყოს როგორც პირველი, თუ არ ვცდები. დიახ, თითქმის იგივეა რაც წინა, მაგრამ აბაზანა არა, ოთახს ვიჯო? არა, there we go. აქვს
აქვს და ოდრავ სხვანაირი სხვა ათაშორის სხვანაირი კი არა რამ ხელა მეღადავები ანუ მე პიადად ამ ოთახს ავირჩევთ ეს იქნება ჩემი პიადი ოთახი იმიტომ რომ ნახეთ პოსტა რამ ხელა არის აკაურობა დმე ეს არის იახტის ერთი სართული მხოლოდ ანუ სუ ორი გვაქვს ზედა მხარეს უფრო გასართობი სიტუაცია არის მოდით ეგეც ვნახოთ რატომაც არა აქ გვაქვს ასე თუ ის რაღაც წასაკითხი ადგილისავით შეგვიძლია ჩამოშდეთ ტელეფონში TikTok-ში სკროლოთ ჩემ ვიდეოებს უყუროთ ან რა ვიცი აქ არის უზარმაზარი არა ეს პატარა ტელევიზორი არის უფრო მე დიცველოდი ხო არ გადავთ ტრეისია ბიჭო ტელევიზორში მაიკლი შვილი გამოდის შეიმორ შეიმში დაურეკავ ეხა მაიკლს და გამოაძნეყებს იქიდან და ჩვენი უზარმაზარი ბარი რაც მომწონს ყველაზე მეტად ამიახტაში ჩვენი ბარმენი ყავს ხალბატონი სადაც რავი კიდე დავლე რაღაცას იქაც დავლე რა ქვია პენთაუშიც დავლე კაზინოს პენთაუში და აქაც დავლე რაზეა საუბარი ოღონდ აღმას არჩევანი არა აქვს დიდი ან ვაკ პროსტა ვისკი აქვს და მიხვალ დალე რა ხო არ დაგათრობს იმ პენთაუსის შამპანიურივით მოკლედ ამ ლამაზი მზის ამოსვლის ფონზე მინდა რომ დღევანდელი ვიდეო დავასრულო იმიტომ რომ 12 საათი გავიდა და მე თითქმის დავხარჯე 20 მილიონი დოლარი სულ რაღაც 1 მილიონი დოლარი დამჭა დასახარჯი ძალიან დიდი მადლობა რომ გიყვეთ აუცილებლად დალაიქება და არხის გამოწერა არ დაგავიძნეთ მე კი როგორც ყოველთვის არ ვიცი როგორ ვიდეოში შეხვდებით ადიოს